ხო, ნუ იქიდან დავიწყოთ, რომ ძალიან დიდი გზა მომცა იმისა, რომ ჩემი სფერო მეპოვა და ჩემი საყვარელი საქმე მეკეთებინა, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდი მას ყოველი დარიგებისთვის, რჩევისთვის და ასე შემდეგ. ეხლა სამწუხაროდ არ გვაქვს ჩვენ ურთიერთობა. რატო? რატომღაც, მაგრამ ნუ არა უშავს. რატო? არა უშავს. ნუ რაღაც ისეთი მოხდა, რომელიც არ უნდა მომხდარიყო, მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ მე მართალი აღმოჩნდი. მას ჰქონდა რესტორანი. ხშირად მივდიოდი ხოლმე რა მასთან. და იქ ვეხმარებოდი ხოლმე ხა სტაფს რაღაცა და ერთხელაც გავიგე, რომ მოუპარიათ ფული. და იმ დღით თან მე ვიყავი იქ და მე დამბრალდა სამწუხაროდ, მე დამბრალდა და ბევრი მცდელობის იმისა, რომ მეთქვა, რომ მე იცი რა არ მომიპარავს და თუნდაც რომ მომეპარა, ხო უნდა მკითხო რატომ მოიპარე და ხო ნუ ესე მოხდა რა და ძალიან გული მწყდება, მაგრამ არა უშავს.